საღამო მშვიდობის 17 საათი 2 წუთი სრულიად საქართველოში უსმენ დაიდარდოს და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი ულამაზესი სტუმრები ორი ულამაზესი ქალბატონი ესე იგი ელენე გვესტუმრა დღეს მე მგონი ქრისტის არეწყინება ელენეთი რო დავიწყე და ჩვენი ყველასათვის საყვარელი მომღერალი ქრისტი შუშაძე მოგესალმებით საღამო მშვიდობის მოგესალმებით ქალბატონებო და როგორ ხართ ახლა მითხარით? გადასარევ განწყობაზე. მშვენიერია, ძალიან მიხარია ის რომ ქრისტი მოხვედი შენ შულთან ერთად, ჩვენ უკვე მოვასწარით, ერთმანეთი კარგად გავიცანით კიდეც და ისიც გავარკვიეთ რომ ზეგ გვაქვს დაბადების დღე. მიხდია ხო? და ჩვენი ელენე ხდება 11 წლის. 12. 12? აა, ესე იგი 11 წლის ვარო და 12 წლის ხდებიო. ალბათ მე ესე მომესმასავით ხო არა სწორად. ასაკი. მართლა უკვე არ მოგწონს 8 ასაკი გვემატება. ამიტომ არაფერი არ არის 12 წელი პირიქით. ნეტა ვიყოთ ახლა მაგასახში, რა ვიცი. მე ხანდახან მეზარება კიდეც უკარო დამაბრუნა. და ალბათ ისიც გრანდიოზულ დაბადების დღეს საპირებთ, ხო? რომ გადაიხადოთ. გვინდოდა, თუმცა ამ ეტაპზე არ გამოდის, რადგან თავისი კლასელები ყველა ერთობლივად არ იმყოფება ქალაქში და გადავდეთ შაბათისთვის. ანუ 15-დან იწყება, ხო? თუ არ ვწდები სკოლა და შესაბამისად ესე იგი ცოტა გადაიწია შენმა დაბადების დღე. დაბადების დღე რა აღნიშნავ, ხო? როგორ მეხსენ? 15-ში ოჯახში მაინც აღნიშნავ. კარგი, რა ხდება აბა ოჯახმა ზაფხული როგორ გაატარეთ? გადასარევად ვისვენებდით ბათუმში. ჩემს დედულეთში. ხო. მამულეთშიც, იმიტომ რომ ჩემი ფესვები ბათუმიდან არის და ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით მიყვარს ბათუმი. ვიყავით ასევე რაჭაში და დავუკვირდით. მოიარეთ მოკლედ ჩვენი საქართველო, ხო? ასე თუ ისე. საცხრებ გარეთაც რამე. და ისე მაინტერესებს, ანუ ხშირ შემთხვევაში ხარ კიდეც ამერიკაში, ხო? ხომასია და აი ხშირად. რა პერიოდები ხარ აქეთ, როგორ აბალანსებ ამ ყველაფერს? თუ უფრო იქით ხარ ამერიკაში, ვიდრე აქეთ საქართველოში? ეგ მეც მეკურს როგორ აბალანსებ ორი შვილის. და რამდენ შეიძლება იყოფნას? ანუ მარტივი იყო თავიდან? მე თითქმის მეოთხე წელია უკვე საქართველოში ვცხოვრობ, თბილისში დაუფუძნდი. ამერიკაში უბრალოდ ყოველწლიურად ჩავდივარ ერთი წასვლად. მიწევს და თან ვერ შეველიე რა ვქნათ. საფუძვებია, იცი, მე ძალიან ბევრი ადამიანისგან გამიგია, რომ აი ამერიკაში და ვინც არ არის ნამყოფი. და აი მაინტერესებს, შენ ახლა რადგან 4 წლიანი შეხება გაქვს ამერიკასთან? 4 წლიანი არა, უფრო მეტ წლიანი მაქვს. ხო, მაგრამ ძირითადად უფრო ხშირ შემთხვევაში ამ 4 წლის განმავლობაში გიწევს და არა, 4 კომფორტულად ხარ. ახლა 4 წელი რაც საქართველოში ვცხოვრობ, მანამ ვცხოვრობ. აჰა, ამერიკაში. კი, კანადაში უფრო მეტად ძირითადად. ხა. Ну, რა თქმა უნდა, ამ შეკითხვაზე ძალიან გამიჩერდება პასუხის გაცემა, იმიტომ რომ გააჩნია ხა ვის რა მოთხოვნები აქვს, ვინ რისთვის მიდის და რა პირობებით. Ну, გეთახმები, კი. ამიტომ ესე ვერ ვიტყვი რადიკალურად, ანი გჯობია თქო, ან აქ თუ კარგად ხარ და ბედნიერად. და შენი ოჯახი ხარ თავისთავად. კი, რა საკვირველია, საქართველოსი ცხოვრება მიხჩენია. თუმცა ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ ხან ამერიკაში ხარ, ხან საქართველოში ხარ, შენ მაინც ახერხებ და ესე აქტიურობ და ხშირად მოგზაურობ. აკეთებ სიმღერებსაც გაქვს, ანუ დღეს მინდა აღვნიშნო, რომ ორ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ ჩვენს ეთერში, ლაივ შესრულებაც გვექნება და მე მინდა ახლა ვისაუბროთ ერთ-ერთ ახალ სიმღერაზე, რომელიც არ თუ ისე ახალია, მე მგონი, ხო? მაგრამ დღეს გაჟღერდება რადიოში, ექსკლუზივის სახით, ხო? შენთან მინდა. შენთან მინდა, კი. აი რო გითხრა, მოგვიყვე ისტორია ამ სიმღერის, როდის დაიწერა, პირადად ჩვენთვის არის დაწერილის თუ არა, ვინ არის ავტორი, რომელ სტუდიაში დამზადდა. ეს სიმღერა დამწერა ლილი კონემსაძემ, ტექსტი ეკუთვნის ირინა სანიკიძეს, მისამღერის ტექსტი ეკუთვნის მასტერს. და მოკლედ ძალიან დიდი კოლაბორაცია არის. გავაკეთე ბრავო რეკორდში. როგორ წავალთ, ხო, ერთად ძირცაც? კი, რაღაცნაირად თანამშრომლობთ. ხო, ესე გამოვიდა, იმიტომ რომ რა ვიცი, ყველაზე მაღალი ხარისხი ჩემთვის საქართველოში ასოცირდება ხარისხი ბრავო რეკორდსთან, ნამდვილად ალბათ დამეთანხმები ამაში, თუმცა რა თქმა უნდა, შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ. და არანჟირება გამიკეთა ბორი კოშხიანმა.
მასტერინგი ეკუთვნის ალეკო ბერძენიშვილს. ესეთი ჩემი სერიოზული პირველი ნამუშევარი იყო სხვათა შორის ეს სიმღერა და რა ვიცი, და რატომ დავაგვიანეთ ამის პრემიერა? მე მგონი იმდენი სიმღერები გაქვს, რომ რაღაცა ყოველთვის ისერჩებოდა, ხო? საერთოდ ძალიან ეჭვიანი ვარ, არ ვიყავი თლად ჩამოყალიბებული და ესე ვთქვათ, გააზრებული არ მქონდა სწორედ ეს სიმღერა, რამდენად მე მივიღე. კი, გავაკეთე, ჩავწერე, კლიპიც არსებობს ამ სიმღერაზე, მაგრამ დრო დამჭირდა იმისთვის, რომ მე თვითონ მიმეღო ეს სიმღერა მანამ, სანამ სხვებსაც მოვასმენინე. და დღეს ეს დრო მოვიდა, ის რომ უკვე რადიო ეთერის საშუალებითაც მივაწოდოთ ჩვენს მსმენელებს და მე მაინტერესებს ელენეს რამდენად მოსწონს შენი რეპერტუარი, თუნდაც აი სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებ. რა გვეთქვის? ჩემი სიმღერები. რა? ჩემი სიმღერები მოგწონს? კი. კი, და ელენე თავა თუ მღერის, აქვს თუ არა ვოკალური მონაცემები და გაქვს თუ არა შენ სრული, თუნდაც ის რომ ამ სფეროში იყოს სიმღეროს? სამწუხაროდ არა აქვს ვოკალური მონაცემები და სმენა, თუმცა რომც ქონოდა ალბათ მხოლოდ მოყვარულის დონეზე, ესე ვთქვათ, ძალიან სასიამოვნო იქნებოდა, რომ შესძლებოდა, თუმცა ეს არ აბსოლუტურად არ წარმოადგენს პრობლემას, ჩვენ უფრო მეტყურადღებას სწავლას და განათლებას. ხო, აბარა, კი, მთავარი ეგ არის და შემდეგ თუ კი სურვილი ექნება. თუმცა ამ პროფესიას არ გავაყოლებდი. არა, და რატო? Ну, фикроп ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ. Ну, არ არსებობს. მე მაინც პრინციპში ვთვლი, რომ არ არსებობს. მაინც ისეთი. კი, მოყვარულის დონეზე და ჰობისთვის ძალიან კარგი გატაცება, თუ შემოსავალი გაქვს ადამიანს, თუ არა ამაზე დაყრდნობილი ვერ იქნები, ეს არ არის პროფესია. ვერი ცხოვრებ, კი. ხო, რა თქმა უნდა და მე არანაირ სრული არ მაქვს ამისი ასე, რომ. მოდი, აქვე ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე და ნუ თავისთავად სამომავლო გეგმებზეც. რასაპირებთ აბა გუგუებო, როგორია უახლოესი პერიოდი? რა თქმა უნდა, ჩვენი ეთერის საშუალებით მე სანამ ჩვენს გადაცემას დავასრულებთ, მინდა ელენეს მიულოცო წინასწარ მაშინ იუბილე, დაბადების დღე, 12 წლის იუბილე და ჯანმრთელობა, ბედნიერება და ყველაფერი საუკეთესო უსურვო. ძალიან მიხარია ის, რომ ესე ერთხობლივად მოგზანდით ჩვენს გადაცემაში. და ვისაუბროთ ახლა უკვე საომალო გეგმებზე და ახალ სიმღერაზე. ელენე, ჩემი თხოვნით არის მოსული. ცოტა არიდებს თავს ეს ეპატაჟურობა. მე ვფიქრობ შემდეგში უკვე თავისი სურვილითაც წამოვა, ხო მასია? არის ის ფაზ. და როგორ იქნება? გონი. ახალ სიმღერას რაც შეეხება, ჩემი უახლოესი მეგობარი ბათუმელი, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი ნატო ხოხობერიძე. მის შემოქმედებიდან არის ყოველთვის მომწონდა ეს სიმღერა, ანუ ეს კონკრეტულად ჩემთვის არ დაუწერია, ნატოს ჰქონდა ეს სიმღერა და რომღეროდა ხოლმე, ვეუბნებოდი, რომ აი ეს სიმღერა მე უნდა გავაკეთა, უნდა მოკლედ შეუწყალებული. და როგორც იქნა მოგცა ეს სიმღერა? კი, იცით რა არის, ალბათ დამსახურებულად მაჩუკა და მადლობა მას ამ სიმღერისთვის. აბსოლუტურად სხვა ვერსია გავაკეთეთ, ცოტა გავაქალაქურეთ. ნატოს ნამღერი კიდევ უფრო სევდიანი და სხვა ჟანრია. ჩემი უფრო გავამაჟორეთ ესე და გავაქალაქურეთ და ტექსტიც და მუსიკაც ნატოს ეკუთვნის. ჩაიწერა ესეც ბრავო რეკორდში. არანჟირების ავტორი გახლავთ ბორიკო. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მათ ამ გაწეული შრომისთვის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს სიმღერაც მოგეწონებათ და მოიწონებთ ხოლმე. ანუ ეს ახალი სიმღერა არის, ხო? ანუ ეხლა ხანს დამზადდა, ანუ ეს ყველაზე ბოლო სიმღერა, რაც გავაკეთე ბოლო პერიოდში. და უახლოეს პერიოდში თუ გეგმა, თუ არის გეგმაში რაიმე ახალი საინტერესო? არ ვიცი, ამზადების პროცესში, რა ვიცი, რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ და ვთქვათ ახლა. ბოლო ერთი წლის მანძილზე გავაკეთე სამი სიმღერა. ეს უკვე კარგია, ხო? ეს მე მგონი ძალიან კარგია, იმიტომ რომ არ არის ეს და ადვილი ნამდვილად, იმიტომ რომ თითო სიმღერა დაახლოებით 3-4 თვე მაინც წაიღო და ზოგადად ძალიან პრეტენზიულია. მე ფიქრობ ისედაც, იცი რა არის სამი სიმღერა, საკმაოდ ისეთია, ნორმალურია. რაოდენობას გულისხმობ, იმიტომ რომ ხა ყოველ კვირას
ყოველ თვე, მე მგონი აზრიც არ აქვს. ხო, მე მაგრამ ფიქრობ, რომ ჯერ მაინც ვერ მივაგენი იმას, რაც უნდა გავაკეთო, თუმცა ეს არ მაძლევს საშუალებას, რომ გავჩერდე, რადგან ჩვენ თვითონ ხვდები მუშაობის პროცესში, შემდეგი რა უნდა იყოს, ხვდით? ანუ არ არის ესე, შეიძლება დაჯდე, ხუთი თვე იფიქრო რა უნდა გავაკეთო და ის ვერ გააკეთო, რასაც გინდა რომ გააკეთო. სულ სხვა სიმღერა გააკეთო. ეს არის სამუშაო პროცესი. ერთი სიმღერა არ გამოვა, მეორე გამოვა, მესამე, მეოთხე და არ უნდა გაჩერდე და ყურები არ უნდა ჩამოყარო იმაზე, თუ ერთი სიმღერა ისე არ გავარდა, ესე ვთქვა, ბჭყალებში, როგორც გვინდა და გახდეს ესეთ საყვარელი მსმენელისთვის. ვერც იმაზე იფიქრებ მსმენელს რა მოაწონო. პირველ რიგში შენ თვითონ უნდა მოგწონდეს, რასაც აკეთებ. იმიტომ რომ არის რადიკალური მსმენელები. ამიტომ მე ამ ძიების პროცესში ვარ ჯერ კიდევ და ალბათ მომავალი და შემდეგი და შემდეგი კიდევ უფრო უკეთესი იქნება. ძალიან კარგი. კი, აბა, რამე დარწმუნებული ვარ და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ და ელენეს კიდევ ერთხელ წინასწარ მიულოცოთ. დაბადების დღე, არაფრის და გავაჟღეროთ სიმღერა. თან ისეთი სახელწოდება აქვს ამ სიმღერას. არ მინდა წახვიდე, ხო? არ მინდა რომ წახვიდეთ, მაგრამ რა ვქნათ, დავაპრემიერეთ ორი ახალი სიმღერა. მოვისმინეთ ცოცხალი შესრულებაც, არაჩვეულებრივი იყო ლაივი და დრო მოვიდა ჩვენი განშორების. კიდევ ერთხელ ბევრი წარმატებები. ჩვენი გადაცემა სრულდება. მოვისმინეთ ქრისტი შუშაძე, ახალი სიმღერის პრემიერა, ანუ რიგით მეორე ახალი სიმღერის პრემიერა ჩვენი გადაცემის ფარგლებში. სიმღერა სახელწოდებით არ მინდა წახვიდე. მოვისმინეთ, შეაფასეთ და რას თვალია შეიყვარეთ.